არის მთიაქ ძლებს დაბაკაზე ჩიფეღბურთისა და მორაგბეთა გუნდების მხარდაჭერას. კომპანია მეორე წელია სპორტულ გუნდებს ყოველთვიურად აფინანსებს. კაზეთის ყოჩებში დაახლოებით 60 ბავშვი ვარჯიშობს, რომელთა ნაწილი წარმატებით ასპარეზობს საქართველოს ჩემპიონატის ბელიგაში. როგორც მწვრთნელი შოთა მაღლაძე აღნიშნავს, აქვს იმედი, რომ მომავალშიც ბევრ გამარჯვებას მოიპოვებენ. აქტიურად ვარჯიშობთ, ბავშვებს ვიმატებთ. Ამ კომპანიის დახმარებით მე მთელი რესურსი მაქვს აქ ჩადებული, გადმოსული ვარ აქ იმისთვის, რომ 4 საათია თუ 3 საათი სტადიონზე ვიყოთ, ყოველდღიურად გვაქვს ვარჯიშები. ვიწყებთ 4 საათზე პატარების, მე ვამთავრებთ სადღაც 7 საათზე. 3-4 წელია რაც კაზრეთში რაგბი შემოვიდა. ბოლო 2 წელია თამაშები დაგვიწყო, უფრო დაუინტერესდით ამით, ბევრი ბავშვი შემოგვემატა. სექტემბერში ისევ უნდა შეკრიბონ ნაკრები და 2000-იანი 2001 წლიანი ბავშვები აერჩიონ. ამისთვის ვარჯიშობთ, უფრო მეტი მოტივაციით წავალთ და უეცდებით, რომ აგვიყვანონ ნაკრებში. RMG-მ დაფინანსება გაუგზელა კაზრეთის საფეხბურთო გუნდ მადნეულსაც. კომპანიის მხარდაჭერით ისინი მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა ტურნირებში. პატარა ფეხბურთელები გასვლით თამაშებზე წუფასოდ დადიან. შეკულება გაგვიგზელა, თამაშებზე გასული თამაშებზე გვაქცევენ ყურადღებას, კვების თანხით, ტრანსპორტით. კომპანია გვეხმარება ყველაფერში თითქმის. ტურნირებზე უფასო დავდივართ, საკვების ფულით არ ვიხდით, ფეხბურთზეც უფასო დავდივართ, ფორმებსაც გვიკერავენ, ნახლა მე-4-ზე ვარ და გვეცდებით 3-ში გასვლას. ძალიან გვეხმარება ყველაფერში. კომპანიის მიერ დაფინანსების შედეგად სპორტულ გუნდებში სპორტსმენთა რაოდენობა გაიზარდა. RMG-ში აცხადებენ, რომ ისინი კვლავაც გააგრძელებენ სპორტული სფეროს მხარდაჭერას კაზრეთში.